სოლიდარობის აქციის მიმდინარეობისას რუსთაველის გამზირზე სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა. ძალადობრივი ჯგუფები მშვიდობიან მოქალაქეებს სხვადასხვა ნივთებს ესროდნენ, მათ შორის ქვებსა და ქვიშით სავსე ბოთლებს. პოლიციასთან მოლაპარაკების შემდეგ თბილისი პრაიდის მხარდამჭერებმა, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოს წინ მართავდნენ მდუმარე აქციას, ტერიტორია რამდენიმე კაციან ჯგუფებად დატოვეს. ქვეყანაში ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ამჯერად შეფასებების გაკეთება ოპოზიციის რაიონულ ლიდერებსა და მართველი პარტიის წევრებს თხოვეთ. ოზურგეთში ოპოზიციის ლიდერები ცალსახად გმობენ ძალადობის ფაქტებს და განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ. უფრო მეტიც ფიქრობენ, რომ დაპირისპირების ესკალაცია მათი მხრიდან მოხდა. გუშინ და გუშინ წინ განვითარებულ მოვლენებს ხატყო, რომ პრაქტიკულად სახელმწიფო ვერ იცავს თავის მოქალაქეებს, ის რაც კონსტიტუციით არის გარანტირებული, ამას ვერ ასრულებს და ამას, ანუ იმისთვის, რომ კონსტიტუციურ უფლება ადამიანმა თავის კონსტიტუციურად დაიცვას, ამისთვის სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს. უფრო მეტსაც ვიტყვით, ჩვენ ნახეთ პრემიერის განცხადება გუშინ წინ, ხო, როდესაც პირდაპირ წაახალისა ის დაჯგუფებები, რომლებიც ასე თარეშობდნენ თბილისის ქუჩებში და ესხმოდნენ აბსოლუტურად ყველას, გარდა ხაზგასმით მინდა აღნიშნო, გარდა მისრა პრაიდის წარმომადგენლებისა, ხო, ჟურნალისტებს თავს ესხმოდნენ უბრალო გამვლელებს, ახალგაზრდებს, რომლებსაც ჩაცმულობაც არ მოსწონდათ, ტურისტებს, რომლებს საყურეც არ მოეწონათ, ყველა ადამიანს ესხმოდნენ თავს, ვინც თვალში ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით თვალში არ მოუვიდოდა და ამაზე მთელი პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, რადგან ჯერ ერთი, რომ წახალისებულები იყვნენ და ეს წახალისა პირდაპირ პრემიერმა წახალისა და მეორე ჩვენ ნახეთ იქ პოლიციელების რაოდენობა, რომელიც უბრალოდ ვერ დაამყარებდა წესრიგს. რა გააკეთეს იმისთვის, რომ 5 ივლისს ადამიანები არ დაეჩეხათ, არ ეცემათ, სახლში არ შევარდნოდნენ და ჟურნალისტები, რაც ყველაზე ცუდი ფაქტია, მე მგონი საქართველოს დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში არ გვახსოვს ფაქტი, რომ 50-ზე მეტი ჟურნალისტის ბაჟნალს ფიზიკურად გაუწონდეს, ეს იყო ორგანიზებული დანაშაული, როდესაც აი ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობას, რაც კი ამ ქვეყანაში ხდება. საიდანაც რომელი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს, ის ნებისმიერი ძალადობა არის მიუღებელი და ჯერ გარყვნეს ახალგაზრდობა 30 წელიწადია, ნამდვილი პიდარასტები არის ეს თავრობა და მათი წინამორბედები 30 წლის უკან, როდესაც გაგვიყალბეს არჩევნები, გაგვიყალბეს საქართველოს ისტორია, გარყვნეს ახალგაზრდობა და ეხლა ძალადობენ. ესენი არის დამნაშავეთა ბანდა, სანამ აი ამ კრიმინალ ოლიგარქებს და მაიმუნებს არ მოიცილებთ ხელისუფლებიდან, რომელსაც მიტაცებული აქვს ყველა სტრატეგიული ობიექტი, ყველა წიაღისეული, რომელსაც ახალგაზრდობას წაართვეს არსებობის საშუალება და მარტო ანტიდისკრიმინაციული კანონი დაუწერენ, რომ იქ ამას ესეც რო არ იყოს, ის არასამთავრობოები გრანტს და კრედიტებს ვერ მიიღებენ, აი ამის გამო იძულებული ამ თან ისინი ასეთი არა სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები, ისინი დაკავშირებული არიან აი ამ გრანტებთან, აი ამ რაღაც ფინანსურთან, სხვა გამოსავალი არსებობისათვის ვერ იპოვეს გზა. ეხლა ძალადობენ. ძალადობის წინააღმდეგ გამოდიან მართველი პარტიის წარმომადგენლები ოზურგეთში. მათთვის მიუღებელია მედიაზე განხორციელებული თავდასხმა, რომელიც გარკვეული ჯგუფების მხრიდან იყო ორგანიზებული. თვლიან, რომ მდგომარეობის განმოხტვა გუშინ სამართალდამცავებმა შეძლეს. როგორც მოქალაქე, როგორც საკრებულოს წევრი, აბსოლუტურად გმობ ყველა სახის ძალადობას, განსაკუთრებით ეს მიუღებელია ჟურნალისტების მიმართ, რადგანაც ეს არის ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წევრები და დაუშვებელია, როდესაც ჟურნალისტები არიან კონკრეტულ ცხელწერტილზე, ჟურნალისტების მიმართ ესეთი ძალადობა დაუშვებელია, გმობ ამ ძალადობას და ჩვენ ვართ ქართველები, ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ მშვიდობიანად და ძალიან რთული არის ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, ასეთი დაპირისპირებების დამდვილად ძალიან განვიცადე, როგორც მოქალაქემ, როგორც ადამიანმა და ფიქრობ, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს, რადგანაც ჩვენ ქართველები ვართ და ერთად უნდა ვიცხოვროთ მშვიდობიანად. ძალიან მკივნეული იყო ამ ფაქტების ნახვა, ამ სურათის ნახვა. ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი რაღაც ემოციის გარეშე ვერ შეხედავდა. პირველ რიგში კატეგორიულად ვემიჩნევი ძალადობას, ცალსახად ვაფიქსირებ, რომ რუსეთი ოკუპანტია და ეს პუტინისტური მიდგომა მიუღებელია ქართული სახელმწიფოსთვის. ჩვენი გზა და მომავალი ეს არის ზუსტად დასავლეთისკენ სწრაფვა. მარგინალიზებული ჯგუფები ყველა იყენებს, როგორც ამ უმცირესობების, ისე უმრავლესობის ემოციებს მანიპულირებენ ამ საკითხზე და სწორედ ეს იყო ამ აგრესიის მიზეზი, თორემ დაწმუნებული ვარ, ქართველი ხალხის ინტერესები არის ზუსტად სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბება, რომელიც დასავლურ ღირებულებებს, დასავლურ
ორიენტის განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს და მიუღებელია ყველანაირი ძალადობა. ქართველი კაცი არის ზოგადად თავისი ბუნებით კაცთმოყვარე ადამიანი და ძალადობას კატეგორიულად ვერ მიჩნევი და ვქმობ. ქართული სახელმწიფოს სტრუქტურების ხელმძღვანელების გადაწყვეტილება იყო ის, რომ კიდე მშვიდობიანად დამთავრდა ეს ყველაფერი. ჩვენ ყველა ვართვალდებული, როგორც ჟურნალისტი, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ხელი შეუწყოთ მშვიდობიანობას, სტაბილურობას. შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართულ აქციაზე ძალადობრივ ქმედებებში და კანონდარღვევების ფაქტებში მონაწილე სხვა პირების იდენტიფიცირების და ასევე ორგანიზატორების დადგენის მიზნით საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. ამ ეტაპზე საქმეზე დაზარალებულად ცნობილია 23 პირი, მათ შორის 17 ჟურნალისტი და ოპერატორი.